ასამოცდამეცამეტე სკოლაში დღეს განათლების გენინსპექცია შევიდა სკოლაში გუშინ ახალი დირექტორის მიერ შექმნილი გარემო გააპროტესტეს და ძველი დირექტორის დაბრუნება მოითხოვეს. მინისტრი ამბობს, რომ დირექტორი სკოლის დარღვევების გამო გათავისუფლდა. ოფიციალურად კი მან თანამდებობა პირადი სურვილი დატოვა. ჩაშლილი სასწავლო პროცესი და მისი გაგრძელება კეთი ფარცხალაძის სიუჟეტში. გენინსპექცია დილიდან უკვე არის შესული სკოლაში, ისწავლობს სიტუაციას, დასჭირდება დაახლოებით 2-3 კვირა, იმისათვის რომ ბოლომდე მიიყვანოს და დაწეროს დასკვნა და ამის შემდეგ ჩვენ გვექნება შესაძლებლობა ვისაუბროთ კონკრეტულად დარღვევებზე. Იმ სკოლაში, რომელიც შეიცავს სისხლის სამართლის დანაშაულს. განათლების მინისტრი 172 სკოლაზე საუბრობს. სისხლის სამართლებრივი დანაშაულის ნიშნები დიმიტრი შაშკინმა ამ სკოლაში გენინსპექციის შესვლამდე შიდა აუდიტის კვლევის საფუძველზე შენიშნა. ნებისმიერი დირექტორი, რომელიც არ უზრუნველყოფს თავის მოვალეობის შემსრულებებს, იქნება მკაცრად დასჯილი. გაძლიერება ორი წელი სადია. აი ზუსტად ამის გამო არ არის. აი ზუსტად ამის გამო შეიცვალა დირექტორი. გუშინდელ საპროტესტო აქციაზე მისული მინისტრი ამბობდა, რომ 172 სკოლის დირექტორი სკოლაში შექმნილი პრობლემების გამო გათავისუფლდა. ოფიციალურად კი დირექტორმა თანამდებობა პირადი სურვილით დატოვა. სკოლის დირექტორთა ასოციაციის იურისტი რევაზ რიჟამაძე ამბობს, რომ ამ სკოლის დირექტორი მზია გიორგობიანი ერთ-ერთია იმ 8 დირექტორს შორის, რომლებიც 9 ოქტომბერს განათლების სამინისტროს მოთხოვნას დაემორჩილნენ და მოსწავლეების საატესტატო გამოცდების პროტესტში მონაწილეობის გამო თანამდებობები დატოვეს. რიჟამაძის თქმით, მაშინ განათლების სამინისტრო დირექტორებს დაუმორჩილებლობის შემთხვევაში სწორედ სკოლებში გენინსპექციის შესვლით დაემუქრა. რომ არა გუშინდელი მოსწავლეთა და მშობელთა პროტესტი, მინისტრი პირობას შეასრულებდა და ამ სკოლაში დარღვევების ძიებას არ დაიწყებდა, ფიქრობს იურისტი. ის გამორიცხავს, რომ სკოლაში ჩატარებულ შიდა აუდიტის კვლევას მისი ხასიათიდან გამომდინარე კრიმინალის ფაქტები გამოევლინა. ეს იყო უბრალოდ სკოლის შერწყმის შედეგად საჭირო ბუღალტრული და სასოქონო სამეურნეო საქმიანობისათვის საჭირო მოქმედებები, საბუღალტრო საქმიანობა. ერთვეში დირექტორი ჯერერთი ვერ მოასწრებდა, რაც კი მოასწრო, ყველა საჭირო ღონისძიებები მიიღო. გადასული იყო ეტაპზე, როდესაც უნდა გაეფორმებია ხელშეკრულებები და ესე იგი მოექცია საბოლოო რეგულაციაში ეს საკითხები, რა დროსაც ის გაათავისუფლეს. და ეხლა სთხოვენ პასუხს, რომ აი რატო ვერ მოასწარიო. ორი გაერთიანებული სკოლის დირექტორად მზია გიორგობიანმა მუშაობა 15 სექტემბერს დაიწყო. 9 ოქტომბერს კი თანამდებობიდან გათავისუფლდა. გათბობის სისტემა, რომელსაც განათლების სამინისტრო სკოლაში ერთ-ერთ მთავარ დარღვევად ასახელებს, წინა წელს ფუნქციონირებდა. წელს კი წესით ის 15 ნოემბერს უნდა ჩართულიყო. ამ დროს მზია გიორგობიანი დირექტორი უკვე აღარ იყო. 16 ნოემბრიდან სკოლას ახალი დირექტორი წარუდგინეს. 16 ნოემბრიდან ვასრულებ დირექტორის მოვალეობას. 15-ში უნდა ჩაგვერთონ, ვერ ჩავრთეთ მაგის გულისთვის. ეხლა ჩავრთეთ ეს ორი დღეა და ნახეთ, რომ დიდი პრობლემებია ეს. Ну, მაგას გავარკვევთ რატო და რისთვის. გენინსპექცია 172 სკოლაში მუშაობას დაახლოებით 3 კვირაში დაასრულებს. სკოლის გუშინდელი აქციის მონაწილეები სწორედ ამის შემდეგ მინისტრთან შეხვედრას ელოდებიან. ისინი იმედოვნებენ, რომ მინისტრი სიტყვა შეასრულებს და დარღვევების არარსებობის შემთხვევაში სკოლაში ძველ დირექტორს დააბრუნებს.